ჩვენი სურვილი იყო, რომ რომანოვების სასახლე გრძელვადიანი სარგებლობის პირობით ინვესტორისთვის გადაკვეცა. დაახლოებით 50-მდე ინვესტორს ვესაუბრე, მაგრამ საბოლოო შეთანხმებას ვერ მივაღწიეთ. ზოგიერთი მათგანი გვთავაზობდა სასახლის ტერიტორიაზე სასტუმროს აშენებას, მაგრამ ეს შეუძლებელი იყო, რადგან ობიექტს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს. ეს განცხადება ეკონომიკის მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა გააკეთა და აქვე განაცხადა, რომ სასახლე სამართავად საპარტნიორო ფონდს გადაეცა. ფონდი ვალდებულია რეზიდენციას აღდგენითი სამუშაოები ჩაუტაროს. 2005 წლიდან რომანოვების სასახლე ექს-პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის საზაფხულო რეზიდენცია იყო. 2015 წელს საპრივატიზაციო ობიექტების ნუსხაში შედიოდა. ეგრეთ წოდებული რომანოვების სასახლე ეკონომიკის სამართლის ბალანსი იყო ამ წლების განმავლობაში. იყო იმის პრობლემა, რომ წყალი ჩადიოდა და გაანადგურა იქ რამოდენიმე მნიშვნელოვანი ექსპონატი და თვითონ შენობაც, მაგრამ შემდეგ მოხდა უკვე რეაბილიტაცია და წყალი აღარ ჩადიოდა, მაგრამ ეს უკვე რესტავრაცია არ მომხდარა. აღნიშნული შენობა გადაეცა მართვაში საპარტნიორო ფონდს და რა თქმა უნდა ეს ყველა კუთხით დადებითი საკითხია, რა თქმა უნდა იმას თავის სტატუსში შეუნარჩუნდება, მოხდება მისი რესტავრაცია, როგორც მინისტრმა განაცხადა და რაც ყველაზე მთავარია, ტურისტებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო ობიექტი, ასე ვთქვათ, რომელიც ხელმისაწვდომი არ იყო, უკვე ალბათ რამოდენიმე ხანში იქნება ხელმისაწვდომი და ეს ერთი ორად გაზდის ტურისტების რაოდენობასაც და ვთქვათ, როგორც ტურიზმის კუთხით ბორჯებს. წლების განმავლობაში ადგილობრივებისთვის და ბორჯომში ჩამოსული დამსვენებლებისთვისაც სასახლეში შესვლა და მისი დათვალიერება შეუძლებელი იყო. იქნება ადამიანს დათვალიერება უნდა. მე მაგალითად ბორჯომელი ვარ და მინდა რომ შევიდე დათვალიერებლო, მაგრამ არ მიშვები. ყველას უნდა რუნახოს. ძალიან არასასურველი იყო, ბევრი სტუმარი ჩამოსული იყო და პრობლემა იყო შესვლა. თუმცა ინტერესი ლიკანის დასახლებაში მეოთხე სამართველოში სტუმრობა ახლა ძალიან ხშირა და ძალიან კარგი ახლა ეს ოფიციალურად თუ იქნება რომ შეხვალ როგორც მუზეუმი და ათვალიერებს სტუმრებს მიიყვან, არა ჩაულებრივია მივესალმები ნამდვილად. ძალიან კარგი საშუალებაა ბორჯომელებისთვის და არა მარტო ბორჯომელებისთვის. თუ გექნება ეს საშუალება, რომ შევიდეთ და ათვალიეროთ, რადგან მუზეუმის სტატუსი თუ ექნება, უფრო მეტი ნახავს, ჩამოსული სტუმარი ნახავს. რომანოვების სასახლე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსით სარგებლობს. ვიცე-პრემიერი იმედოვნებს, რომ მისი აღდგენა რესტავრაციის შემდეგ ისტორიული სასახლე დამსვენებლებისთვის საინტერესო ტურისტული ობიექტი იქნება.